სანამ ვიდეოს დავიწყებთ მეგობრებო, მინდა შევთავაზოთ ISP, Facebook page ია ფოთ. და ლაიქოთ გამოიწეროთ. იქნება description-ში ალბათ კომენტს დავწერთ. მოგესალმებით, უფასო მოყვარულებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მინდა შევთავაზოთ ისევ და ისევ მეგობრებო 1-4. მოგეწონათ ეს თამაში. იმიტომ რომ წინა ვიდეოც ავიდა 80 ლაიქებზე რა გასაკვირველია, მოითხოვე 60 ლაიქი. არიყო ბევრი და ავიდე 60 ლაიქზე. გასაწყვეტე დავდო, შემდეგი ნაწილი უნდა ავიდეს ისევ და ისევ 60 ლაიქზე, მოგეგმო რომ გამოვიდეს შემდეგი ნაწილი. ხო, ვიაროთ ახლა მეგობრებო, მომივიდეთ დათკო. დროში, ეს არის დროზე დამოკიდებული რეისი, ასე რომ ვთქვათ. და წავედით მეგობრებო, ისევ და ისევ ეს მანქანა ყავს და ვეცადოთ ახლა არ გავიწყოთ, ასე რომ ვთქვათ და დანიშნულ ადგილას მივიდეთ მალე. ავილეცეთ, თლაც სასტიკად არ ავილეცეთ, მაგრამ მოსრიალ და მანქანა არაუშავს, ვიაროთ, ეს არის პროსაკაიფობიზა დამეწუნებით, არის ნათელი, არ არის თოვლი, თოვში იყო ძალიან ძნელი, მაგრამ ნახოთ აქ რა იქნება, კარგად ავიწეცეთ 120-ით ვიდიოდით, მაგრამ ხეებს შეოჯახეთ, ხო ისაც ვიდიო გვერდზე აქ ხეები და პატარაზიც რომ გადავარდეთ, ხეს დავიჯახებით და დაინტრება მანქანის. ხო, წავედით ახლა მეგობრებო, მიდივართ მესამეთი. და კიდე რამე გაგიხსენებ. ვარ 750 subscribe-ზე, ცოტა არ არის და მეწონებით. როდესაც ავარ 1k subscribe-ზე, მინდა გადავიღო მეგობრებო challenge-ი, როგორც ისე გავრცელებული challenge-ი, მოსწონს ფერს ეს challenge-ი, try don't to laugh is challenge. ხო, მარტო არ გადავიღო, რა თქმა უნდა, გადავიღე მეგობართან ერთად და ნახეთ კომბი ჯერ მარტო რა მაგარია, კომბი როგორ გამოდის, რა რეალურია ნამდვილად. ხო, დასამოდი, ანუ try don't to laugh is challenge-ი გადავიღო 1k subscribe-ზე, როდესაც ავარდ ეგრეთ წოდებულ 1000 subscribe-ზე, მეგობრებო. და ასე გადავიღებ, უახლოეს მომავალში როდესაც ავარდ 1000 subscribe-ზე Q&A-ს, იმიტომ რომ ალბათ გაქვს კი არა, გაქვს ბევრს კითხები და დიპასუხებთ ნესლები რომ ყველას დიპასუხებთ. ხო, რავიც, მეებია ავარდ უახლოეს მომავალში. რა თქმა უნდა, საფუჩი უფრო მაგარია შეიძლება, იმიტომ რომ მექნება უფრო კაი კომპიუტერი და ასე რომ ვთქვათ, გადავიღებ სასწავლო ვიდეოებსაც, მათ ჩავაბარო კომპიუტერებზე, ალბათ ჯავახიშვილში, არ ვიცი, ნახოთ რა იქნება, ჩავაბარო ჯერ და მერე გადაწყდება თუ სად მოხდები, მეგობრებო, ის არ იცით რა არ მეთქვა კლასში. ვარდა პირთული, რა თქმა უნდა, ყოველ დღემ საჭიროა მაქვს ვახეთში საღამოთი ვიდეოების გადაღებას, რამდენი ხანი აქვს ამისთვის და რა თქმა უნდა ვიღებ ვიდეოებს რომ გასიამოვნებთ თქვენ. ზაფხულში, რა თქმა უნდა, როდესაც დავამთავრებ უკვე გამოცდებს, მე უფრო მაგარი ვიდეოები დაიდება, დამეწუნებ მეგობრებო. თუ საქმე ბანაკში ან ედიტორზე წავედი, გადავიღებ ბლოგს და რა ვიცი რა, ასე რომ ვთქვათ, არ ვაპირებ YouTube-ის მიტოვებას, მინდა ავიდეთ მე subscribe-ზე, ავიდეთ მეტი მაყურებელი. ვა, რა კარგად შევედით, ძალიან მაგარი იყო, მომეწონა. ქარქია. რამდენი ხალხია? რა იყო ხალხი? ამეთანი ბევრი ხალხია, იმიტომ რომ არა, საჭირო ამენი ხალხი მიყურებს ერთ ჩანელისთვის, იმიტომ რომ ერთხელ უნდა ჩავიარო და ამისთვის შეიკრიბა ამენი ხალხი, მეგობრებო. ცოტა სისულელია, მაგრამ არა უშავს ხეს შეეჯახეთ. წავედით მეგობრებო, რატომღაც ნაძიში ჩავავდე. უკუსნაში წავედი, მეორეთი მივიდივართ ხა მეგობრებო. ალბათ წავედით. მესამე, მეოთხე მეგობრებო. აქ ცოტა ნელა უნდა შესულიყავით. აა, გავძელეთ სტონებს შუა მეგობრებო, სტონებს შუა. და ავიჩეხთ. და ნახეთ, როგორც ძილი ორინტრევა. აა, ეგრეთ წოდებული ლაბაოი მეგობრებო. იბზარება, ასე რომ ვთქვათ, ძალიან საკაიფო თამაშია. ვისაც კიდევ გამოწერა მეგობრებო. აა, გთხოვთ, ნუ აწერეთ ან კომენტარებში ეს ხე დავლინკი, რა თქმა უნდა. არის Google მეგობრებო. Google. და სადაც შეგიძლიათ მოაზრდოთ how to download GPT-4 და ასე შემდეგ. არის ლინკები, რა თქმა უნდა, ბევრი ლინკებია. შეგიძლიათ გადმოწეროთ მეგობრებო, არ არის ძნელი, მე როგორ გამოწერე, ისე გამოწერს თქვენ. იმიტომ რომ არის შეუძლებელი, ასე რომ ვთქვათ. და თუ მოგწონთ, რა თქმა უნდა, შეიძლება გადმოწერეთ, არ არის ძნელი. გავაგზავნოთ ხარ ახლა საყაროთით, ხო?
თავარია აუდიო ტიპა 1 subscribe-ზე ჩვენი მიზანი არის 1 subscribe. სწორედ ავათ 8 subscribe-ზე. ხო, რა ვიცი. უკვე ბელმა გამისნო, რაც მიხარია, იმიტომ რომ რამოდენიმე YouTube-ის რო მიწერე უკვე მიცნობენ. აა თორემ ახლა მომთავაზა ჩამერთეო Skype-ში ჩემს stream-ზეო, რასაც მექნებაო. და რა თქმა უნდა, თახულობა ისინი გასაკვირველია. მას აყავს 5000 subscribe-ი, საცუდავი 800 subscribe-ი აყავს, ცოტა ანამდვილად. ანუ საქართველოში რაღაცა სიგიში 800 subscribe-ი. მაგრამ მაინც მეტია საჭირო, მეგობრებო, დამეწმეთ, რომ მაგარი ვიდეოები გავაკეთო. და რა ვიცი, რა თქვენიცით, და ეს მიკროფონი, ესო ხელი მიკროფონი აღარ ჩამოვიდა, მეგობრებო. დავიტან ჯელოდინიც, მელოდები უნდა რომ უფრო კაი ვიდეოები გავაკეთო და უფრო კარგად ისმოდეს ჩემი ხმა, რა თქმა უნდა. და What the fuck is right? დაინახეთ. რა მოვიდა? კარგი, მეგობრებო, დაინტრო მანქანა მოჩა, ეს ისულ ეს იყო. აუ, სამოსლაიქსი დაიდება შემდეგი ვიდეო, აბათ ქვენიცით.